მოგესალმებით, შემომეგობრებო, წელს ხვდებით პირველად და კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ მიმდინარე ახალი წელი, ბედობა და ყველაფერი სიკეთე ქონოდეთ, სიკეთე დაგვედებოდეთ, სიყვარული დაგვედებოდეთ. Ურთიერთობები აღდგენილიყოს, ჯანმრთელობა აღდგენილიყოს, დაცულები ყოფილიყავით ყველანაირი განსაცდელისგან. Კარიერა, წარმატება, ყველაფერი, აი ეს ყველაფერი ქონოდეთ მიმდინარე წელს, ახალ წელს. Ერთი მეუბნება რომ ახალი წელი აღარ არისო. Ახალი წელი არის ჯერ კიდევ 14 იანვრამდე, ჩემო მეგობრებო, ასე რომ ჯერ კიდევ გვაქვს დრო რომ მიულოცოთ ჩვენ ერთმანეთს ახალი წელი. Თქვენთვის გაიშლება აი ეს ძალიან ძალიან კარგი მხიარული, მხიარულ ფერებში აი ეს ტარო, ნახეთ როგორი არგანი დაჯდა ღვთის მადლი. Ღვთის მადლი ქონოდეთ. Ღვთის მადლი ქონოდეთ მიმდინარე წელს, ჩემო მეგობრებო. Da, კარგით, ესე იგი დავიცვათ რიგითობა და მე მინდა დავსვა შეკითხვები, რომელიც ძირითადად გავრცელებულია აუდიტორიაში, ხალხში. Ეს არის შეკითხვები ჯანმრთელობაზე, ეს არის შეკითხვები პირად საკითხებზე, ურთიერთობის აღდგენაზე, პიროვნების დაბრუნებაზე, მის ნაბიჯებზე, ოჯახის აღდგენაზე, აგრეთვე ოჯახიდან წასული შვილის დაბრუნებაზე, კარიერაზე, ბიზნესზე, ფინანსებზე. Კიდევ საზღვარგარეთ განგზავრებაზე, მოდით ამაზე ყველაფერზე შევეკითხოთ ტაროს და იმედია რომ თქვენსაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Თუმცა გარანტიას ვერ ვიძლევი და ეს არც უნდა გაგიკვირდეთ, ვინაიდან თქვენ ხართ ბევრნი და ეს კიდევ ერთი საჯარო გაშლა და რა თქმა უნდა გარანტიას ვერ ვიძლევი რომ ყველაზე თქვენზე რეზონირდება ეს ინფორმაცია, თქვენ ხო ხვდებით ამას. Magram aris mosazrebat aris komentarebi da maglobebi modis chemi maqurobebi sagan rom rezonirda da ukhariat ki batono zalyan zalyan kargi zalyan mikharia es mo rotsa rezonirdeba kargi informatsia tkentan mimartebashi pirveli shegitkva es aris jamtveloba jamtvelobis aghdgena jamtveloba es aris qvelaze tvirfasi adamians რაც სჭირდება. Თუ ჯანმრთელობა არ არის, არც არაფერი არ გვეხარია. Ხო ესეა? Ამიტომ ჯანმრთელობაზე ვეკითხებით. Პირველი შეკითხვა, ეს არის ჯანმრთელობა. იმდინარე წელს. Ახალი წელი სულ რაღაცა რამდენიმე დღეა რაც დადგა. Და ვნახოთ აბა. იმდინარე ახალი წელი, როგორ ჩანს ჯანმრთელობის თვალსაზრისით. Ქალებისთვის ეს იქნება ემოციების წელი, ემოციებზე, პარტნიორზე ფიქრის წელი. Ну, პრინციპში პარტნიორზე ფიქრის წელი, შეიძლება იყოს ყოველ წელს, შეიძლება იყოს ქალბატონებისთვის პარტნიორებზე ფიქრის წელი. Ნახოთ, აბა, ნახოთ, როგორ ჩანხართ თქვენ ამ სიტუაციაში. Თქვენი პარტნიორი თქვენს გვერდით არის, შემოკარგო და დაალაგდება ეს სიტუაცია. Ნახეთ, ზეციური მფარველი ძალების დახმარებით. Ზეციური მფარველი ძალების დახმარებით ეს სიტუაცია დაალაგდება, ასე რომ თქვენი ემოციები, რომელიც პირდაპირ დაკავშირებულია თქვენს ჯანმრთელობასთან და პირიქით, ჯანმრთელობა დაკავშირებულია ემოციებთან, ყველაფერი კარგად იქნება. ჯანმრთელობის პრობლემა ისევ ჩვენი აზროვნებიდან იღებს სათავეს და ამიტომ აკონტროლეთ თქვენი ფიქრები, რომ თქვენი ჯანმრთელობაც იყოს 100%-იანი. Აი ასე ჩემო მეგობრებო, ჯანმრთელობას ასე ვთქვათ, მართავს ჩვენი ფიქრები. Და მოდით ნახოთ ოშო ძინ ტაროს შევეკითხოთ ახლა თქვენი მენტალური მდგომარეობა. თქვენი მენტალური მდგომარეობა. წელს. Ახლაც დამდგარ მიმდინარე წელს. Როგორ იქნება თქვენი მენტალური მდგომარეობა, თქვენი განწყობა, რას დააღწევთ თავს და ასე შემდეგ. თქვენ ჩანხართ სამყაროს როგორც საყვარელი შვილი. შეიძლება ითქვას, რომ
ხელის გულზე უზიხარ სამყაროს, აი ესე გადაყავხართ საფრთხილო, ძალიან ისეთ გამაფრთხილებელ და ძალიან სახიფათო განსაცდელებზე გიფრთხილდებათ და ცდილობთ სამყარო რაღაცნაირად მინიმალური დაზიანებებით, სულიერი და ფიზიკური დაზიანებებით თქვენ გახვიდეთ ფონს და ასე ვთქვათ მიიღოთ გამოცდილება. Ძვირფასი გაკვეთილი და აქ ჩანს რომ თქვენ მართლაც ხებულობთ გაკვეთილს და თქვენ რომელსაც ამდენ ხანს გეძინათ და ვერ აცნობიერებდით რეალობას და რეალობას რომელიც თქვენ გეჩვენებოდათ ძალიან ლამაზი თქვენ ასე ვთქვათ იღვიძებთ და ყველაფერს კარგად გააცნობიერებთ რა სიტუაციაშიც იმყოფებოდით ამდენ ხანს თქვენ არამარტო გააცნობიერებთ ამ სიტუაციას არამედ გაძლიერდებით კიდევაც გაძლიერდებით კიდევაც და ხმამაღლა წარმოთქვათ თქვენს თამამ სიტყვას, რომელიც უკვე დადგება ისეთი მომენტი, რომ უნდა თქვათ ეს სიტყვა თქვენ. ეს არის თქვენი სათქმელი სიტყვა. აბა ვნახოთ კიდევ აი ამ ოქროსფერ ტაროსაც შევეკითხოთ თქვენი სულიერი გამარჯვების. მოკლედ შეიძლება ითქვას, რომ ეს წელი იქნება თქვენი სულიერი გამარჯვების წელი. Სულიერი გამარჯვების წელი იქნება, რა თქმა უნდა. განსაცდელიც იქნება ეს რაღაცა ისეთი გამოცდაც, მტკივნეული, მაგრამ ტრანსფორმაციის პერიოდი, რომელიც თქვენ აუცილებლად უნდა გაიაროთ. აუცილებლად აქ ჩანხართ როგორც მონეტების რაინდი ეს არის ადამიანი, რომელიც ფრთხილად მოქმედებს. Ბატონო, აქ ჩანს ეს სიტუაცია გავს როგორც რაღაც ისეთ კოშმარულ სიზმარს, რომელიც აუცილებლად დამთავრდება და თქვენ გამოდიხართ სამშვიდობოს. ამან არ უნდა დაგაბნიოთ, ამან არ უნდა შეგაშინოთ. იქნება წინსვლა, რომელშიც ვერავინ ვერ დაგაბრკოლებთ და ვერავინ ვერ შეგაჩერებთ. წინსვლა, ეს არის უკვე თქვენი გზა. Da, თვითონ ისე გაიხსნება გზა, რომ აი ინერციით თქვენ უკვე იწყებთ სვლას წარმატებისკენ. Ანუ ნახეთ რა ხდება თქვენ ცხოვრებაში, შემოდის წარმატებული პალასა. Აი თქვენ ამ გზით იწყებთ სვლას. Ეს ჩანს აი ამ მიმდინარე წელს, რომელიც სულ რაღაც რამდენიმე დღეა რაც დაიწყო. Საუბარი გვაქვს ისევ და ისევ ჯანმრთელობაზე და მოდით შევეკითხოთ ახლა ვინც ფეხბურთელად არის ქალბატონებისთვის შევეკითხოთ როგორ ჩაივლის ეს ფეხბურთელობა ბედნიერად და თქმა უნდა იმედი გვაქვს რომ ყველაფერი კარგად იქნება და ვნახოთ აბა შევეკითხოთ როგორ ჩაივლის თქვენი ფეხბურთელობა და ბავშვის პოლაც ნახოთ როგორ გამოჩნდება ძალიან ბევრი ქალბატონი ელოდება დაფეხმძიმებას, ძალიან ბევრი ქალბატონი ელოდება დედობას და ვნახოთ აბა მიმდინარე წელი როგორ ჩანს ამ მხრივ. აქ ჩანს ოთხიანის კვერთხები, დიდი ბედნიერება, სურვილის ასრულება. აი ესეთი. რა თქმა უნდა, აქ ჩანს რომ თქვენი ფეხმძიმობა, თქვენი დედობა წარიმართება ძალიან კარგად, ძალიან ბედნიერად და რომ თქვენი მიზნები მიღწეული იქნება, თქვენი ჩანაფიქრები მიღწეული იქნება ფეხბურთელობასთან, დედობასთან, ბავშვის სკოლასთან დაკავშირებით. აი ესე. შემდეგი შეკითხვა მოდით რა იყოს? შემდეგი შეკითხვა იყოს კარიერასთან დაკავშირებით. კარიერა, რასაც თქვენ გეგმავთ კარიერასთან დაკავშირებით, ნახოთ თქვენი შეკითხვა. კარიერასთან დაკავშირებით თქვენი შეკითხვა. კარიერასთან დაკავშირებით ისეთი წარმატება გელოდებათ, რომ პირდაპირ გამარჯვებით მოსული
ai savse emoție biciens. Ცხრიანის მონეტები, ღვთის შეძევნა, მატერიალური კეთილდღეობა, მატერიალური სისავსე, აი ნახეთ, მატერიალური სისავსე და ამასთან დაკავშირებით დიდი ემოციები, სიხარული და მოდით შევეკითხოთ ოშო ძენტაროს ფინანსებთან დაკავშირებით, კარიერასთან დაკავშირებით, როგორ ხედავთ. Ფინანსებთან დაკავშირებით, როგორც ხედავთ, ფინანსებთან დაკავშირებით ხედავთ ძალიან ლაღად და ძალიან სამყარო, რომ უჰ, გადასარევია. ამაში ხედავთ ჩემო მეგობრებო, შეგიძლიათ თავისუფლად ენდოთ სამყაროს, მას მიყავხართ ინერციით და შეგიძლიათ ენდოთ ამ ინერციას, იმიტომ რომ საშიში არაფერი არ გელოდებათ, პირიქით მშვიდობა, სამყარო გიწყობთ ხელს. Da, შეგიძლიათ მიყვეთ ინერციით, აი ამ თავის თქვენს ინტუიციას. Თქვენ იქნებით დაცული. Აი ნახეთ, თავისუფალ რეჟიმზე რომ მიუშვათ, დინებით, ესე თავისუფალი დინებით, თქვენ კიდევ უფრო მეტ წარმატებას მიაღწევთ, ვიდრე რომ დაიძაბოთ. გესმით ხომ, რასაც ვამ, ვიდრე რომ დაიძაბოთ. Ნახეთ, ნდობა, დინების მიყოლა. Შეგიძლიათ თავისუფლად ენდოთ სამყაროს. Თქვენ ისე კარგად გაქვთ აწყობილი საქმე. Შემდეგი შეკითხვა რა შეიძლება დავსვათ ახლა. Ახლა უცხოდ აღარ მახსენდება. Ხო, პირად საკითხებთან დაკავშირებით, პარტნიორის დაბრუნებასთან დაკავშირებით, ძირითადად ეს აინტერესებთ წყვილებს. Პარტნიორის დაბრუნებასთან დაკავშირებით, ნახოთ ერთი როგორ ხედავს კარტი პარტნიორის დაბრუნებას. Ai am წელს. Partnerul დაბრუნება. Misi nabijebi chans. Magram eset suna gaitvali sinot, ram misul sugan vigatsa. Iti trebori. Ai nahet, ai esei. Ai eset vunda amove. Ai eset igan la gebesi. Esa damiani moabijebs tkwenken. Magram misurk sugan aris samkutkhedi es ro itsodet an meuglegavs an vigatsa pirovneba romelits dgas misurk sugan da etsdeba qvelanairat rom ragatsneri tskhvili chaqos tkens urtiertobashi kheli sheushalos tkens urtiertobas da asis shemdeg modit shevekitkhot ekhla ak chven rogor vkhedavt am urtiertobis simqares am urtiertobis gagzelebas. Ანუ ესე იგი შეკითხვა ასეთია, პარტნიორის ნაბიჯების გადმოდგმა. Ღვთისშეწევნა აქ ძალიან დიდი, შეიძლება თქოს, რომ საკურთხეველიც კი ჩანს. საკურთხეველთან დაკავშირებული ლაპარაკი, სერიოზული ურთიერთობა. სერიოზული ურთიერთობა, ღვთისმადლი. თქვენ ცხოვრებაში ეს პიროვნება შეიძლება იყოს, რომ არის ღვთისმადლი. Ai ესე ჩანს ჩემო მეგობრებო. Ღვთისმადლი ადამიანი, რომელიც მოაბიჯებს თქვენკენ. Ai ესე. Ანუ ესე იგი შეკითხვაზე პასუხი, მისი ნაბიჯები, მისი დაბრუნება ჩანს ასეთნაირად. ამ წელს, რომელიც სულ რამდენიმე დღეა რაც დაიწყო. Ai ესე. Შემდეგ ოჯახის აღდგენასთან დაკავშირებით შეკითხვა. Შეკითხვა ოჯახის აღდგენასთან დაკავშირებით, ნახოთ როგორ ხედავს ტარო. Ოჯახის აღდგენასთან დაკავშირებით როგორ ხედავს ტარო. კვერთხები. Ოჯახის აღდგენასთან დაკავშირებით, აქ ამოვიდა მამაკაცი, ძალიან ისეთი აქტიური, ვნებიანი, ტემპერამენტიანი, თან როგორია იცით, თან რომ სერიოზულია და თან გართობისკენ უჭირავს თვალი, მაგრამ
მაგრამ მისთვის ოჯახი მაინც მთავარია, პრიორიტეტია. Ასე რომ ჩემო მეგობრებო ქალბატონებო, თუ გინდათ თქვენ ეს მამაკაცი ყურადღება არ უნდა მიაქციოთ მის, ასე ვთქვათ, გართობისკენ მიდრეკილებას, ვინაიდან ოჯახი მაინც მისთვის პრიორიტეტია და თქვენ მისთვის ხართ მთავარი, თქვენ ხართ ქალი მის ცხოვრებაში, რომელსაც გვირგვინი ადგას, ანუ მეუღლე ხართ, ხო? ამიტომ თქვენ არ უნდა მიაქციოთ ყურადღება, გამოიჩინეთ დიპლომატია. ეს კაცი შეიძლება გაგულავდეს, წავიდეს იმასთან, ამასთან, მაგრამ დაბრუნდება თქვენთან ისევ, იმიტომ რომ თქვენ ხართ პირველი და განუმეორებელი. ოჯახი ამ მამაკაცისთვის ოჯახი არის უმთავრესი. Შეიძლება ეს იყოს კუროს ნიშანი. Ან შეიძლება სხვა ნიშანიც. Უბრალოდ ერთგულება ჩანს აქ, ამისი თქმა მინდოდა. Კიდევ რაზე უნდა ვისაუბროთ ახლა და მოდით კიდევ ერთი შეკითხვა დავსვათ, ზოგადად ეს წელი როგორი იქნება თქვენთან მიმართებაში, თქვენი დასახული მიზნები და ასე შემდეგ. Თქვენი დასახული მიზნები. Აქ ჩანს მიუხედავად რაღაცა პატარ-პატარა წინააღმდეგობებისა, მაგრამ ეს წინააღმდეგობები არის ადამიანების მხრიდან, არავით არის სირთული აქ არ არის, ადამიანების რაღაც ინფორმაციების გაცვლა, გამოცვლა არის და ორივე მხარე რომ აი ცდილობს თავისი გაიტანოს. Მაგრამ ეს დიალოგის გზით, ძალიან მშვიდობიანი გზით ყველაფერი ძალიან კარგად დალაგდება. Თქვენ ბევრ პრობლემას მოაგვარებთ ძალიან დიპლომატიური მიდგომით, მშვიდობიანად. Შეიძლება ითქვას, რომ აი ეს პრობლემები, აი როგორ ნათქვამია, იცით, ენატკბილი, ეს ენატკბილი მოუბარი, თქვენი ერთი წამით როგორ იყო? Ყველ სახვრელით ამოიყვანს ენატკბილი მოუბარი. დიახ, აი ეს დიპლომატიური მიდგომა, ასე ვთქვათ, გაგამარჯვებინებთ თქვენ, იმიტომ რომ გამოვიდა შვიდიანის კვერთხები და თქვენ გამარჯვებული ჩანხართ, ნახეთ. უარყოფითი ძალები უკან იხევენ. Თქვენ კი გამარჯვებული ჩანხართ. აი ესე. აი ესე. Აქ ჩანს თქვენი ტემპერამენტი, თქვენი ძალა, იმიტომ რომ როგორც კვერთხების რაინდი, ისე ჩანხართ გამარჯვებული, მიზანდასახული, მიზანმიმართული. ეს ეხება როგორც მამაკაცებს, ასევე ქალბატონებს. აბა ვნახოთ ერთი ოჟოძენტარო როგორ ხედავთ თქვენ აი ამ წელს. Აი ამ თქვენს მიზნებთან, მიზანთან დაკავშირებით ვამბობ. ნახოთ თქვენს მიზნებთან დაკავშირებით როგორ ხედავთ ამ წელს თქვენ და როგორ ხედავთ. არ გინდათ ნუ დაიძაბებით, იმიტომ რომ დაძაბულობით თქვენ ვერაფერს ვერ მიაღწევთ. უნდა გააცნობიეროთ თქვენი, უნდა უთხრათ საკუთარ თავს, ხედავთ ჩემ თავს და ხედავ რეალობას და თქვენ დაინახავთ თქვენს რეალობას, იმ რეალობას, რომელშიც იმყოფებით. აქ ცდილობენ ენერგეტიკული, უარყოფითი ნეგატიური ენერგეტიკული არხები, არხები კი არა დაუკაცრავად, ენერგიები ცდილობენ, რომ თქვენ არასწორ გზაზე გაგიყვანოთ. მაგრამ თუ თქვენ დროულად მიხვდებით და ამოიცნობთ ამ სიტუაციას, მაშინ თქვენ, ასე ვთქვათ, დაიხსნით თავს აი ამ ენერგიებისაგან, ენერგო ვამპირული შემოტევისაგან და თქვენ ჩანხართ მაინც სამყაროდან აი ასეთი დაცული, სამყარო შეწევნა, ღვთის მადლი და ასე შემდეგ. აი ესე. ზოგადად, აბა ვნახოთ ახლა, შევეკითხოთ ზოგადად, როგორ ვხედავს, უფრო სწორად, როგორ ვხედავთ მიმდინარე წელს მფარველი ანგელოზებისგან მფარველობა როგორ ჩანს თქვენზე. მფარველი ანგელოზებისგან მფარველობა როგორ ჩანს თქვენს მიმართ მიმდინარე წელს. ნახოთ. მიმდინარე წელს მფარველი ანგელოზებისგან მფარველობა. ძალიან საინტერესო აქ ჩანს რვიანის კვერთხები. ეს არის მოულოდნელი წარმატება. აი მოულოდნელი წარმატება, ფორტუნა და მონეტა. თქვენი სურვილის მიღწევა ჩანს და აგრეთვე აი ეს წარმატება. წარმატება, ამ წარმატებით თქვენ ძალიან დიდ
ნაბიჯს გადადგავთ წინ, აი ძალიან დიდი ნაბიჯი იქნება ეს. Ნებისმიერი მიმართულებით შეიძლება ეს იყოს ჯანმრთელობა, კარიერა, ფინანსები, ყველაფერი, მოკლედ ამ წელს კარიერაში ძალიან ძალიან გიმართლებთ. Ამ წელს თქვენი ოჯახური მდგომარეობა მოწესრიგდება. Ამ წელს თქვენი პარტნიორი დაბრუნდება და დიდი სიყვარული გექნებათ. Თქვენი პარტნიორი, ასე ვთქვათ, დაასვავს თავის ადგილას იმ მესამე პიროვნებას და თქვენკენ, ასე ვთქვათ, დგავს ნაბიჯებს. Ამ წელიწადს თქვენ გახდებით დედაქალ, ბატონებო და თქვენ გაყოლებათ შვილი და იქნებით ბედნიერი, ღმერთმა ბედნიერად გამყოფოთ. Ამ წელს თქვენი ჩანაფიქრი შესრულდება 95% და 5% დავიტოვებ. Ai ieșit nairat, mi tot mai ți azi procente arse bubs rameși, ai răgat zese. Da, ide vragit hrat ho, am țels, ikneba, tkveni da sa holi miznis, mihc eva. Dalian se ti sau kete so, piro bebit, dalian se ti, ai șanse bit, didi șanse bit. Perspectiva chance, fortuna chance. Da, monetebi chans, pajis monetebi. Da, ba dava dast urot, oșo zint aros ganac, rogor khedavt parvelobas, cels parveli angelozebis gan, tkvens parvelobas, rogor khedavt oșo zint arov, nahot. Transformațiis periodi, da ma vizgata metkva, auciliblat ikneba da es bunebrive da es zalien kargia, rom am transformațiis periodma, ase vtkvat, shegatsulevinot kursi, da karg palasaze, bednier palasaze gagiqvanot da es palasa soret a es aris. Es aris kmaqopileba da qvaviloba, kidev da kidev geunebit. Visa chvili unda is dafeqtsimdeba da bavshi eqoleba, vints ragasa sakmes elodeba tavisi biznesidan, misi sakme aqvavdeba da svadasva mkhridan miigebs aise bonusebs da mogebebs, visa jamtelobis problema aqvs, jamteloba mouzesrikdeba da idealurat gadasarevat ikznobs tavs. Kidev ra, ai visats ra problema aqvs, visats ra safikrali aqvs, kho ai umbrăle și întoarce. Magale procentul obit multe selecte ba aia scuva peri. Aia se chans. Îm dinare ai este lim. Parveloba, zeci urm parveli. Zale bisa gan. Mîndă gisurot jump te loba petnire ba da survile bisa survile ba. Răcei cheva mat uprosurat. Moi tonet video. Video scrie mat da like ti tot cu ni like. Უნიშნელოვანესია თქვენთვის თქვენთვის ჩემთვის და აროსთვის და აროს არხის წარმატება განვითარებისთვის და ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად აროს გაშლა შეგიძლიათ დამირეკოთ 5995 577 343 ვიმეორებ 5995 577 343 ვიმეორებ WhatsApp-ში Viber-ში Messenger-ში Skype-ში Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ და მე მეჭიჭოთ დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ დარო თქვენსავე შეკითხებზე. თქვენივე ჩართულობით ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და აი ეს წელი კიდევ და კიდევ მინდა ვთქვა და ხმამაღლა გავაჟღერო, მინდა რომ აი ზეციური ფარველი ძალები ყოფილიყვნენ თქვენი ფარველები ნებისმიერ საკითხში. Ți șeți în acolo de pe din Europa, da, ți-ți parvelu, ba, mă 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 să-i hoidram de.